მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ Roblox და ვთამაშობთ Really Easy Obby Fun Roblox-ში. ეს ჩემი პირველი Roblox-ის ვიდეო არის და აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და ბევრი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ, მაგრამ აუცილებლად დავიდეთ 40 გამომწერზე, ძალიან გთხოვთ. და რაღაც მართლა easy არის, მგონი. არა მგონია easy იყოს, იმიტომ რომ easy ერთხელ მე თვითონ რო ვითამაშე Roblox-ი, easy ერქვა და ყველაზე რთული ის იყო. კაი, აქ უნდა ამოვირჩიოთ მარჯვენა თუ მარცხენა. მოდი ეს. გავარტყი. ეს რა შვება? ქრება უკან. იმედი არა. მგონი ქრება. არა, არ მინდა. ხო, არ გაქრა. ხო იმიზდა. მან აიღო. იმიც მაქვს, მოიცა? მე მქონია. ესეც მაქვს. ამგეს ისინი უნდა. რობუქსები მაქვს. კაი. ნახე ის ორი გამარჯვებულია, აი იქ რო ხაზია. ეს ქრება მგონი არა. არა ეს როგორ მოუშერო ახლა არ მინდა ხელში რომ მქონდეს. ვერ დავინახე. ანუ კი დავინახე, მაგრამ იმას უყურებდი. რაღაც ნივთები რომ მაქვს, სამიც აქვს და უცებ რო ჩავხტე ეხლა ვთქო. რამდენი ჩემი მსგავსი სკინი აქვს ყველას. სახელები მაინც ეზეროს. კაი. მართლა იზი ხო არ არის ეს მა? მაგრამ ძალიან დიდი მაპია ისე. აი ქრება. ამაზე ვამბობდი ამ ამნაირებზე. უი, კი რაღამ ჩავქრე. აქ რა, ეს ქრება არა. მართლა იზია რაღაცა. დავაი ავიდეთ. და მგონი ახლა ამ გეს არ უნდა მივედოთ. ხო, ეგ არის. აქ თუ მივედით მოკვდებით. ნელა. ძალიან მარტივი ხო არ არის ეს? ეს უნდა გართულდეს. უ ლაზერები. იპ. აუ. ჩემი პირველი სიკვდილი. Roblox-ის ამ easy obby-ში ყველაზე, ანუ პირველი კილი, ანუ სიკვდილი ინგლისურად ვთქვი ახლა, ვინმაც არ იცის ინგლისური. კაი. ეხლა რა მარჯვენა? გამოვიცანე. და ეხლა რა ქვია მარჯვენა, ის მარცხენა იყო და ეს მარჯვენა. ვიღაცა მოკვდა. ჩემი ან ჩემნაირი. მე ეხლა არ მithkom მეორე ზე ვდგავარ. What რა შორს ვარ ისინი რა არ წავიდნენ. კაი, წუთი ჭედავს. ესეც არ ვახარ. ძალიან იზია მგონი ეს. ეხლა ისინი რო გაქრეს. არა, კიდე არა. და ეხლა კიდე ეგ არ უნდა მივედოთ. ვაუ. ეს ახლა რამე არ დაამატო რთული? კი რაღამ ჩავარდი. Oh my god, რა ლაზერებია. ეს ქრება ვოჭოლი ვიცი. ქრება? არა, ფერს იცვლის. აი ეს ალბათ ვერტუალი ქრება. ანუ ეს არის ფერადები ვერტუალი ქრება რა, არ გაქრა? კაი, ჩვენ წავიდეთ, ჩვენთვის კაია. ნახეთ, მე ჰაერში დავდივარ. გადახტვა მარტო არ მომიწია. ვი, სვი. What the hell ეს რა იყო ახლა? ანუ ეს ახლა რა იყო? დიახ, აი ვოიდში უნდა ვიყო სულ. ანუ რა ქვია, ტური თუ მინდა რომ იმავს ვქნა. კიდე ჩავარდი. ანუ ტური თუ მინდა რომ გამოვტოვო 15 რობუქსი მინდა. რა მჭირს კაცო? დიდი ჯამპი მინდა და არა რაღაც პატარა. მე ეს მართლა იზი იყო და რამფერ მოკვდი ხა აქ ორჯერ, ანუ რანაირად მოკვდი აქ ორჯერ. კაი, ნელა და ვფიქრობ, რომ ეს მარტივი იქნება. ხო? იმედია. კაი. გადავიდეთ პატარაზე. კინაღამ გადავარდი. აქ უნდა გამოვიცნოთ ახლა ესენი თუ უბრალოდ უნდა გავიაროთ? არა, უბრალოდ უნდა გავიაროთ, ხო? კი, უბრალოდ უნდა გავიაროთ. კაი. რაღა მართლა ძალიან იზი ხო არ არის ეს? მე ჰარდი მეგონა და თვითონ თამაში იტყუებოდა მარტივიაო. ნელა, ძალიან სწრაფად ვაკეთებ. და გვინდა გამოვიცნოთ ახლა? კაი. ალბათ ეგრეა, ხო? თუ უბრალოდ უნდა წავიდე. უბრალოდ უნდა წავიდე, მეთქი უნდა ახლა რომელი უნდა ავირჩიო? მოდი ეს ამას ვიყვები. ეხლა ეს სხვა რაში მივხვდი. ეს მე ეს საღო მადლობა ძმაო. კაი. შეიძლება ცოტათი კი ვიჩეთერე, მაგრამ ანუ როგორც სკოლაში ბავშვები მაშვებიან cheating ხო ისე ვქენი, მაგრამ არაფერი უჭირს. აბა ეხა მე არა ალბათ კიდე შემხვდება მაგნაირი და მერე მომიწევს უკვე მარტო გაკეთება. ეს რო გადახვდე ეგრევე. იცი რა ხდება ყველგან და მე ესე შემიძლია. უი. აუ, ეს ობი აწერია. მეთქი ამაზე უნდა ვიხტუნო თქო. მერე ობი აწერია აქ. დი თუ რამდენი რაღაცა მაქვს გასავლელი რა, კიდე ზემოთ რა ხდება? მეც ახლა ხო ხელთავიდან ვივლი. იმედი არა, ხო? მე გავიხედე. იმედია ხელთავიდან არ ვივლი, არა არ ვივლი. ამის სანა იყო კიდე საცხა და ანუ სადღაც და მეთქი კიდე ხელთავიდან თუ ვივლი თქო. ეს ვეჭველი ქრება, ვიცი რომ ვეჭველი ქრება. იმიტომ რომ ეტყობა. თქვი ხო? იმედია ეს არ ქრება, არა, ეს რო ქრებოდეს, შანსი არა ვერ მოვიგებდი. შეიძლება კი, იმიტომ რომ სწრაფად წავიდოდი. ეს ნეტა გაქრება, ესე არა. ისეც დაშორებულია ერთმანეთთან ისე და. მართლა რა მარტივი არის. აქ ჩასავლენია? კაი, ესე წავიდეთ, ჯობია. ტყუილა რატომ უნდა მოვიკლე ახლა თავი? მე ვდგავარ აი აქ. თითქმის იასამის ფერთან მივდივარ და მერე ვარდი. ო, რა მაგარია ეს პარკურები ძმა და თან მარტივი რო არის, კი არის, ჩემთვის კაი, მაგრამ ცოტა რა ქვია, რთულებიც კი მინდა რა. ო. მეც ესე რო ვხვდე? ესეც კი შემიძლია. ჰოპ! აი ისე მოკვდი, რომ თითქოს შემეძლო, რომ არ მომკვდარი ყოფილიყავი. Skip days 15 Robux, ხო? აი ჯობია ესე ავხვდეთ, იმიტომ რომ ესე სიკვდილი კიდე რაღაც მინდა. მე სადა ვარ საერთოდ, აი იქ ვარ. აი ეგ სამი, ანუ აუ აქ ნახე რა წერია win, skip და kill or, ანუ wins რომ დააჭერ ეგ ვერ მოიგებ ალბათ. და მერე skips თუ დააჭერ ალბათ გამოტოვებ ამ ტურს და kill all ყველას მოკლავ და მერე დარჩები მარტო შენ. ქრებოდა ესეც ვიცოდი. ვინერი ხო არა? აუ ზემო, აუ რა ახლოს ვარ გასასვლელთან. მოგებული მაქვს ეს ობი, ვიცი ვსო. ვეჭველი მოგებული მაქვს. რა უნდა ძმა ამას? მეთქი რაღაც რთული იქნება. Slide. მაგრა ჩავსროლ. ო, ნელა ძმაო, ცოტა. უბ არ ჩახტე. ვაიმე, კინაღა იმას მივედი. აჰა. ნახე რა ცოტა მაქვს დარჩენილი. ნახე რა ცოტა მაქვს დარჩენილი იქ. ნუ ძალიან ცოტა არა მაქვს. ის ხო, იქ მე რაღაც სუპერ ძალებს მეთქი მე კინაღამ დავახტი. ნელა, ნელა. ნახე რა ახლოს ვარ, ლიგერ ხატია. და ვინი? და მე სულ პირველი ვყოფილიყავი გამარჯვებული, კაი იქნებოდა, მაგრამ არაფერ ვიყავი, სხვები ჩემზე ადრე შემოვიდნენ. და მაგიტო. ზოგს საერთოდ ის რომ მელოტი რო აქვს, ზოგს საერთოდ სკენი თავი რო არა, თავზე თმა რო არა აქვს. მაგარი საშინელება! კიდე ამნაირია. კინაღამ გადავარდი. რამდენი ხანია რაც ვიღებ? შეიძლება ეწუთია რაც ვიღებ და უკვე ნახე რამდენი ხანია, რამდენი რაღაც გავიარე. მე ჰაერში დავდივარ, შეხედე. რამდენი დარჩა ასვლამდე? აუ რა ცოტა დარჩა ის კიბეები და უკვე მოგებული ვარ. აი. იო, ძმა მოგებული ვარ რა, აზრი აქვს. მოვიგე, ნახე ზემოთ ავედი. Yeah, I'm winning. ქრებოდი. ვაიმე მე ხდება? მოდი, მოდი. ნახე თან ხტება, იმიტომ რომ ქრება ძალიან ბევრჯერ და სად გადაურჩი, სად გადაურჩი? Yay, winner! Interact. Give me. მომე თასი. ამან მოიგო? აა! მე ვარ რა გე. გუბუნა 779 წერია ხოლმე მეგობრებო Roblox-ზე და მოვიგე. აქ რაღაც ძალებიც არის. მოდი ლურჯ ჩავიღებ რა. სპიდი 25, აბა ნახოთ რანაირია. არაფერი არა ეს საშუალო. 50 ვუ! ახლა არ გამიჭედოს. აი აბა, ვაიმე! აი ესე ჩემ ამ გესახება ჩემი ძლა, მაგრამ ჯერ არ მინდა. კაი, სპიდ 100. ვი! და სპიდ 150. ვაი ნელა არ გადახო ეს. ვი! ბიჭო, აქ რა არის? პორტალებია? რატო გაჭერა ესე ძა? რა მოხდა? აა, ახლა თავიდან შევდივარ უკვე, რადგან მოვიგე? Wednesday obby-ს გავდივარ? What the hell? ნუ კაი მეგობრებო, თუ გინდათ რომ Wednesday-ს obby-ც გავიარო, ალბათ სხვა შემთხვევით პორტალში შევედი და თუ გინდათ რომ ეგეც გავიაროთ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ზარისყირა გააქტიურეთ და ძალიან გთხოვთ, გეხვეწებით 40 გამომწერზე ავიდეთ. ძალიან დიდი ხანია რაც გეუბნებით და ძალიან გთხოვთ. და აბა ჰე და აბა ჰო.